რაც შევამჩნიე მე ეხლა ქართული პოლიტიკა არის მკვდარი. ესე ვფიქრობ და ეხლა რა ისიც ეშინია ივანიშვილს არის ზუსტად თქვენნაირი სოციალური ლიდერების. თქვენი აზრით რა როლი გაქვთ თქვენ და სხვა სოციალურ ლიდერებს ივანიშვილის რეჟიმთან ბრძოლაში? აი მე მგონია რომ საქართველო ეხლა დგას მედეგებზე. აი შეშლილ ადამიანებზე, რომლებსაც მიუხედავად ყველაფრისა მაინც ჯერათ, რომ ბიძინა ივანიშვილს დაამარცხებენ. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ამის იმედს არაფერი არ გაძლევდეს იმ კონკრეტულ მომენტში, იმ კონკრეტულ დღეს, მაგრამ შენ მაინც გჯერა, რომ ბიძინა ივანიშვილს დაამარცხებ. ანუ მე ისეთი დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ბიძინა ივანიშვილს დავამარცხებთ და თან ჩემი დროები მაქვს რა, რომ აი ამ დრომდე დავამარცხებთ ბიძინა ივანიშვილს, რომ მე ვფიქრ და ჩემნაირი ძალიან ბევრია. უბრალოდ ზოგი ჩანს, ზოგი არა და რუსთაველზე რომ გაიაროთ, მე ვამბობდი, რომ ჩვენ მედეგები საკმარისები ვართ იმისთვის, რომ ეს ომი საქართველო მთლიანად მოიგოს. შესაბამისად, ჩემი აზრით ბიძინა ივანიშვილს სოციალური ლიდერების კი არა, მედეგების ეშინია.